ფაქტობრივად შექსპირით ჩვენ მოვყევით საქართველოს კულტურის, ხელოვნების, თეატრის ისტორია. მთხრობელი თუ აქამდე იყო ადამიანი, დღეს უკვე მთხრობელად გვევლინება ხელოვნური ინტელექტი. გმირიც გაჩნდა ლიტერატურაში ჰუმანოიდი. რას ნიშნავს იყო ადამიანი? ანუ პოსტჰუმანიზმმა სწორედ ეს შეკითხვა აქტიური გახადა. ხომ არ ხდება ადამიანის ჰუმანოიდიზაცია და ჰუმანოიდის ჰუმანიზაცია? თუ თქვენ მეკითხებით რას წავიყოლებდი მომავალში, წავიღებდი ქართულ ხალხურ სიმღერას და ქართულ ტრადიციულ საგალობლებს. ლიტერატურათ მცოდნე, ფილოლოგიის დოქტორი დავით მაზიაშვილი, გადაცემაში შემდეგი გაჩერება: კვირას 16 საათზე, იმედზე.